ბრავო! მაგარი ჰაილაითი დღევანდელი, აუ, გენაცვალე. ცუდი შემოტანა. და დააყოვნა ბურთი ფეხსოვს შილმა, თუმცა პოტერი მონახა, იმანაც დაიმორჩილა. გატაქტებული რა ბურთი ჩააგდო. პოტერი მარტივად მაზიაშვილს. აი აქ რა კარგი მოქმედებები! 80 სოფშირი. პოტერს გაუკეთა გადაცემა თორსნა პოტერმა და ჩააგდო. კარგად ითამაშა ჩაჭრა. რომ არ დაადგა ბურთი, ფეხი უფრო სწორად მას და იქ ათამაშებენ მთაზე სროლა ჩაუვარდა. ნახოთ უკვე კავკასიის შეტევა ჩაიჭრა და სწრაფი შეტევა. ლეისკი პერიმეტრზე ის აქედან არ ესვის. პოტერი ორიანი გაუშვა, ზუსტია. უფრო შეამციროს სხვაობა. და არა, ამჯერად, მაგრამ რჩება ბურთი დელტას. კი, აი ახლა მე მგონი ტაიმაუთი იქნება ნამდვილად. ნამდვილად ტაიმაუთი იქნება. აქ ვერაფერზე ვერ ვლაპარაკობთ. ეხლა დაკარგა და პოტერი მარტივ ორ ქულას აიღებს, თანაც ეფექტური გდებით. სასიამოვნო საყურებელი წილი. წაყვენენ ჯანორობს რა. რაძე დარგა გაუშვა სამიანი, არ ვარდება ბრძოლა ბურთისთვის. ჰაერში რა კარგად თამაშობს. მის აქტიურობას მოყვა ეს შეტევა. პოტერი, ლობჯანიძე. სამქულიანია? შეტევისთვის. აჰა, შეტევა დაიკარგა და პოტერის პირველი ორი ქულა. ლეისკი. პოტერი ესროლა. ჩააგდო დღეს პოტერი ჩადიოდა მეტოქის ფარში. პოტერი უნდა ესროლოს, არა იქ ეგინა კარგი პასი და ეს იდეალური აქ არ ჩავარდებოდა, კესიდი მოწდა. რვა მოგება ქონდა პირველ წრეში და ერთად თამაში მოიგო და რვა წაგება ქონდა მეორე წრეში და ბოლო ტურში მხოლოდ და მხოლოდ ბოლო ტურში მოახერხა და პლეი. ბევრი წუნია სამიანების ხორცნაში. პოტერი ორიანი გაუშვა, 6-6 ანგარიში. მირან შველისკის საქმეს. პოტერი ფარქვეშ არავინ არ არის. ზოფშაინრი თავის თამაშობს სამიანს, რა თქმა უნდა, ამჯერად არ ვარდება, თუმცა მოხსნაზე ივარგა იგი ბაქრაძემ ამჯერად გაუშვა და არა, არა. იძულებული იყო ეს, რადგან დრო ამოწურული იყო და ეხლა ალბათ პოტერი აიღებს ორ ქულას. პოტერი აიღებს ორ ქულას და პლუს აი იმ კატეგორიის მოთამაშეები, რომელიც ვარსკვლავები არიან. ყოველთვის მაღალი მიზნებისთვის იჯდიან. კარგად გამოჩნდა, მაგრამ არ ვიცი, ლეგიონერები ეს დამთავრებულია. კინსბი, პოტერი. ორიანი გაუშვა, ზუსტია. კიდევ ერთი დაკარგვა, პოტერი ამჯერადაც გამოიყენა მან. აქ პოტერი მაინც ეუფლება ბურთს, ხელს უშლიდა ელიაძე, მისი სროლა ზუსტია. 26-23-ია დასრულება კიდევ მეოთხედის. აქ ნახოთ პეტაიამ რაღაცა დაზიანება მიიღო, ამასობაში სმიტი მოათავსებს ამ ორ ქულას. პოტერი სამიანი გაუშვა პოტერმა, ჩააგდო. აი პირველი. პოტერი შევიდა ფარქვეშ, ხორცნა ლამაზად და ჩააგდო ორი. პირველი შეტევა კინგსმი ჯიქურ წავიდა მეტოქეზე, პასი არ გააკეთა, სამაგეროდ ეხლა გამოუტანა პერიმეტრზე. პოტერი, ბაქრაძე ბლოკზე ამოვიდა, პოტერმა ჩააგდო რვა ქულა. უკვე დელტა შეტევაში. პოტერი ბურთით ბაქრაძე მოძებნა და მანაც. ბოლო აი სტუმართა დება. ჯეილენ. მამოხლათში ხუთი ქულა და აქ მე მგონი ყველაფერი გადაწყვეტილია. ნავთარაძე ბურთით. გაუშირდება არა? კი. არა. კი, ჯერ კიდევ 2019 წელს, როდესაც დელტა გახდა საქართველოს ჩემპიონი. სამიანი და სხვა გინდა თუ არა ეს ფავორიტია და აუცილებლად საჩემპიონო გუნდია, ცოტა რთულია ეს კი 6 და დელტას შეტევა გეგი ბაქრაძე. შორეულ ტორს და ზუსტ რომელსაც პირველი მეოთხედის შემდეგ აქვს 7 ქულა. ქავთარაძეს კარგი გადაცემა. და კარგი სროლა პოტერის. არ ვარდება. იცი რა არის, შობშის უნდა ესროლა. რატო ასროლინა ჯაბახაძეს არ ვიცი. და როგორც ევა. ნინოას ყორცნა არ გამოდგა ასევე შედეგიანი, აბა ვნახოთ. პოტერი. აუშვა პოტერმა საშუალო ჩააგდო. 13 ქულა აქვს კვარცხავას, 12 ჰენდერსონს. შესაძლოა უცებ ერთი აფეთქება გინდა ხო, მაგრამ ჩა 55 ის 4 ქულიანი უპირატესობა რაც ჰქონდა დელტას. აბა იყო აბრამის ეს ქმედება. მშვენიერი გადაცემით მოამარაგა. საპირისპირო შეტევაში კარგი იყო ეს ჟანიძე. ჯარიმები ამოწურულია, შეიძლება სამწამიანი შეტევებიც. ბაქრაძე, პოტერი, მისი სროლა ზუსტია. მასპინძელ გუნდს ივერიონი. 12 ქულიანი უპირატესობით იგებს, აქ ძალიან კარგი პასი იყო სამწამიან ზონაში და პოტერმა ჩაჭრა. ქავთარაძე, ლობჟანიძე, ისევ ქავთარაძე დადგა, გაუშვა პოტერმა და სულხანიშვილს ამოუტანა სამიანს და ყორცნა სულხანიშვილმა ვერ ჩააგდო. პოტერმა დაამატა. ოჩა ხანსახიც 47-33. კი, პოტერი, ეხა თუ შეუშვებენ ესე პოტერი უმალ უპასუხ. არა, ტაბაღუა ცოტა ჩქარობს ჩემი აზრით. პოტერი. ჩავარ. კი ბატონო. და არ ვარდება, წესით უნდა ჩათვლილიყო. ბოლო წამს გადააგდეს, მაგრამ არ ჩავარდა. აბა ეს ვნახოთ. რა ჩა კარგად დაეხმარა რომ მაჭინჭარაული. აი რა არა, არა, ვერ ჩააგდო. და როგორ იბრძოლა, ბრავო სულხანიშვილი. აი ირაკლი ხოშაძე ესე აბა ვინ აიღებს? ვერა. აი ეხა რო აიღოთ კიდე რაღაცა. რა ეხლა კი თავისუფალ პოზიციაში.